Karemu sadats vchovrobt. Vsundkhavt. Mozraobt. Davitsvat rata viqot datsulni. Ekomedia Sofo Dziguastan ertad. Მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ეკომედია თქვენ უსმენთ რადიოს FM 103-ზე. მე გახლავართ გადაცემის წამყვანი სოფიო ძიგვა, რომელიც მომდენო ერთი საათის განმავლობაში ვისაუბრებთ გარემოს დაცვის საკითხებზე. Დღევანდელი ჩვენი თემა შეეხება ნარჩენების პრობლემას საქართველოში და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები ქალბატონი ნინო ჩხობაძე, მწვანეთა მოძრაობის თანათავმჯდომარე და ბატონი ლაშა ჩხარტიშვილი, ეკოლოგი, ასევე გრინფისის მხარდაჭერთა ჯგუფის თავმჯდომარე. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. Დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც უკვე ახსენეთ, არის ნარჩენების პრობლემა საქართველოში. ქალბატონო ნინო, თქვენ აქტიურად მონაწილეობთ დავასუფთავოთ საქართველოს კამპანიაში, როგორც ვიცით, დღესაც მიმდინარეობს ეს კამპანია. მადლობა ამისათვის, მადლობა იმისათვის, რომ ზრუნავთ გარემოზე და როგ გითხრათ, რას გულისხმობს ეს კამპანია და რატომ არის აქტუალური და პრობლემური ეს საკითხი, რომ სვანელისთვის უფრო გავხადოთ ნათელი ნარჩენები. Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები რადიოს მსმენელს და რა არის მთავარი არსი კამპანიის. არის თვითშეგნების გაზრდა თვითონ მოსახლეობაში და ყურადღების გამახვილება იმ დიდ პრობლემაზე, რომელიც დღეს საკმაოდ ბოლო პერიოდში გამოიკვეთა, ეს არის ნარჩენების ნაგავის პრობლემა, რომელიც აწუხებს თითქმის ყველას. 2006 წლამდე ჩვენ სოფლებში ნამდვილად არ ჰქონდა ძალიან დიდი რაოდენობის ნაგავი და წელს კიდე აი ამ კამპანიის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს, ასე ვთქვათ, სამი ორგანიზაცია ყველაზე აქტიურად: საქართველოს სვანთა მოძრაობა, ორხისი და ასე ვთქვათ, ეკოხედვა. რეალურად ჩვენ დავინახეთ, რა არის უამრავი ნარჩენი დაგროვილი თითქმის ყველგან. ნარჩენი არ არის, უფრო ნაგავია. განსხვავებაც არსებობს ამ ორ ტერმინს შორის და რეალურად აღწერილი არის 1324 წერტილი არალეგალური ნაგავსაყრელისა საქართველოში, რომელიც მდებარეობს სოფლებში და ზოგიერთ სოფლებში გამორჩეულად არის 14 ნაგავსაყრელიც კი, იმიტომ რომ ყველა უბანს თავისი ნაგავსაყრელი აქვს და ეს არის კატასტროფა, იმიტომ რომ რეალურად იმდენად დიდია პრობლემა, რომ ამის მოგვარება მარტო ხელისუფლებას ნამდვილად არ შეუძლია და თუ მოსახლეობის დანატკომა არ იქნება და თვითშეგნება არ იქნება გაზრდილი, ეს გაგრძელდება ეს პრობლემა. უკაცრავად, თქვენ ახსენეთ, ბევრმა არიცის თუ რა განსხვავებაა ნაგავსა და ნარჩენ შორის. უფრო მსმენელისთვის, რომ გავხადოთ ნათელი, რას ნიშნავს ნაგავი და რას ნიშნავს ნარჩენი, რომ განვმარტოთ. ნაგავი არის ის ნივთი, რომელიც ჩვენ არ გვჭირდება და რომელსაც ჩვენ ყრით და არასოდეს არ გამოვიყენებთ. ნარჩენი არის ის, რის გამოყენებას შესაძლებელია თუ სეპარირებას გავაკეთებთ და მეორად ნედლეულს მივიღებთ. გასაგებია. ანუ შერეული სახით არის ნაგავი და ცალ-ცალ განსხვავებული უკვე ნარჩენი. არა, მთლად მასეც არ არის, ზოგადად ესე გამოდის, მაგრამ ზოგადად მას არ არის, იმიტომ რომ ნარჩენი შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის, შეიძლება შენ დაახარისხო და საბოლოო ჯამში მიიღო მეორე ნაგავი. გამოუყენებელი არის შერეული ნარჩენების ეს არის ნაგავი. ის რასაც ჩვენ ვყრით, ის არის ნაგავი. იმიტომ რომ შერეულია და გამოუყენებადი ფაქტიურად. ბატონო ლაშა, აი ქალბატონო ნინო მისაუბრა პრობლემაზე, რას უფრო განგვიმარტოთ, რა არის პრობლემა, რა შეიძლება გამოიწვიოს ასეთმა სტიქიურმა ნაგავსაყრელებმა, როგორც ქალბატონო ნინო ახსენა, და რა, ესე იგი, რა პრობლემამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ ნაგავმა ზოგადად ნარჩენების პრობლემამ საქართველოში? პრობლემები ნარჩენების მართვის სფეროში არის მრავალი, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია მათ შორის ალბათ მაინც ნაგავსაყრელების პრობლემაა, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ზიანი გარემოს და ადამიანს, მათ შორის ადამიანს, რომელიც სარგებლობს ამ გარემოთის, სწორედ ნაგავსაყრელებიდან ემუქრება, იმიტომ რომ აქ არის ყველაზე დიდი კონცენტრაცია, როგორც ქიმიური დაამიძრებლების, ასევე ბაქტერიოლოგიური დაამიძრებლებისა, რადგანაც კონცენტრირებული სახით ათასობით და ათასობით ტონა ნარჩენები ხვდება და ნაგავი უფრო სწორედ ხვდება ჩვენ ამ შემთხვევაში. პრაქტიკულად ლეგალური ნაგავსაყრელების, ანუ ოფიციალური ნაგავსაყრელების და არაოფიციალური ნაგავსაყრელების შორის განსხვავება საქართველოში თითქმის არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ მათი განთავსება პრაქტიკულად მსგავსი მეთოდებით ხდება, თითქმის არ ხორციელდება ის ელემენტარული ნორმებიც კი, რაც არის მოქმედი საქართველოში, იგივე ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანებაში, სამამისი და სხვა ნორმატიული აქტები, იმიტომ რომ როგორც წესი მიწასაც კი არ აყრიან ხოლმე ნაგავს და ისე ანთავსებენ ამ გარკვეულ ტერიტორიაზე. სამინისტროს გაფანტვაც ხდება, ნიადაგის წყლის ატმოსფერული ხარის დაბინძურება არის ისეთივე მასშტაბის და ხშირ
შემთხვევაში კიდევ უფრო მასშტაბური ვიდრე არალეგალური ნაგავსაყრელიდან, იმიტომ რომ კონცენტრაცია სადაც მაღალია ნარჩენების, იქ ხდება ჩვენ ორგანული ნარჩენების, ბიოლოგიური ნარჩენების უფრო მეტი რაოდენობა, რაც იწვევს უკვე აალებას და აალება ხდება ასე თქვა ჩახურების შედეგად, გამოყოფილი მეთანი, რაც ხსნას ზდებს თან ამგვარი ნარჩენების ალდება და ალების შემდეგ უკვე იწვის ყველა ტიპის ნარჩენი, მათ შორის პოლიმერული მასალები, პლასტმასი, პოლიეთილენი და სხვა, და შესაბამისად ხაერში ხდება უკვე ისეთ დამამძრულებელი, რომელიც შეიძლება სტიქიური ნაგავსაყრელის შემთხვევაში არ იყოს სახეზე, მაგრამ იწვა ნაკლებად იყოს და დამამძრულებელი კი ბევრია. დიახ, და გარდა გარემოს ხო რა ზიანსი შეიძლება მიაყენოს მოსახლეობას? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ზიანი შეიძლება და იყოს პირველ რიგში ის, რომ ალერგიული ფონი ნამდვილად მატულობს სასუნთქი სისტემების დაზიანება შეიძლება მოყვეს ამას ადამიანის და პრაქტიკულად, ნუ უბრალოდ გიგიენურად, სანგიგიენურადაც რო ვიმჯელოთ, რეალურად სუნიც კი ძალიან ბევრ შემთხვევაში აწუხებს ხალხს. თუმდაც თბილისის ნაგავსაყრელი, რომელიც არის თითქოს ევრო სტანდარტებით გაკეთებული, დღეს ის აწუხებს მოსახლეობას მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ შიგნით არ ხდება ის ოპერირება, რომელიც უნდა ხდებოდეს ესეთი დიდი მასშტაბური ნაგავსაყრელთა ნარჩენების პოლიგონთან დაკავშირებით. ბილოს ნაგავსაყრელის გულისხმობ პირველ რიგში. რაც ეხება სხვა ნაგავსაყრელებს, ახლა ხო არ შეიძლება მცირე მიწიანტე ქვეყანაში იყოს ამდენი ნარჩენების განთავსების ადგილები. ხა ნარჩენების მართვის კომპანიას გადაცემული 54 ნაგავსაყრელი, რომელიც ლეგალურად ითვლებოდა და აპირებენ შეამცირონ. ახლა რაც მე ვნახე, ზოგიერთი ნაგავსაყრელი ნამდვილად მოწესრიგებულია მეტ ნაკლებად, მაგრამ ეს არ არის ჯერ ევროპული დონე, იმიტომ რომ მას სჭირდება სხვანაირი მოწესრიგება, უბრალოდ მიწა არის დაყრილი კომპაქტურად არის შესაძლებელი და სუნი აღარ აწუხებს ხალხს. თუმცა მარტო სუნი პრობლემა არ არის. წეხან ბატონმა შემახსენა და მე გავიმეორებ, მეთანის გამოყოფა და სათბური გაზების გამოყოფა ნაგავსაყრელებზე ხდება. არის თუ არა სტიქიური ნაგავსაყრელები პრობლემატური, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა. მარნეულის რაიონში მე ისეთი სურათები ნახე ერთ-ერთ სოფელში, რომ მსგავსი სურათი იშვიათია, რომ რა მე მასშტაბიც რო ნახო სადმე, იმიტომ რომ 6 მეტრიანი ფენა ნაგვის მთლიანად ხრამის ხეობაში არის კატასტროფა. ნუ დავამატოთ ამას კიდე ადგილები, სადაც არის ეს ნაგავი განთავსებული. ყველა ნაგავი არის განთავსებული პრაქტიკულად მდინარეზე. რეალურად ისეთ სიტუაცია გვაქვს ჩვენ დღეს, რომ 26000 მდინარე გვაქვს, ხო? 26060. ყველა მდინარე არის დაბინძურებული, ყველა ხელი არის დაბინძურებული, იმიტომ რომ რატომ ყავს ჩვენ მენტალობაში ზის, რომ წყალში ჩავყაროთ ნაგავი და პრობლემა არ იქნება. და შედეგი ამაზე არის კაგიროსის გამოთქმა. ეს არის საშინელება, იმიტომ რომ თვითონ საბჭოთა კავშირშიც კი აი ეს ლეგალური ნაგავსაყრელები, რომელიც ყველა ლეგალური ნაგავსაყრელები მდინარის პირას განთავსებული. ან შალხებში. არა მარტო. რომელსაც წყალს ჩავწვა. მოქმედში მაგალითად ქუთაისის ნაგავსაყრელი, ცნობილი ნიკას ნაგავსაყრელი იყო თავის დროზე გამოყოფილი 60 ჰექტარი დარჩენილია 16, იმიტომ დანჩენი წაიღო მდინარე ფიზიკურად. ანუ რეალურად გამოდის, რომ ჩვენ ყველა გვაქვს მდინარეზე და ფოთის ნაგავსაყრელზე მიხსნიდნენ ერთხელ თავის დროზე, რომ რა პრობლემა არის ჩვენ ფოთშიო ყველაზე სუფთა ნაგავსაყრელი გვაქვს, იმიტომ რომ როგორც კი რიონი ადიდება, მიაქ ეს ყველაფერი სხვა. გასაგებია, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ახლა მომზადებულია კანონ პროექტი, რომელიც განსახილველად შეტანილია პარლამენტში. არ არის ჯერ შეტანილი, მაგას ველოდებით რომ შევაროდეს მე. ბატონო ლაშა, ან კანონპროექტთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა, რამდენად ეს არის ეს კანონპროექტი სრულფასოვანი? ანუ მოხდება თუ არა ნარჩენების შემცირება და ესე იგი გადამუშავება, როგორც ისინი ამბობენ, ამ პროექტის თანახმად საშველი დაადგება, ესე ვთქვათ, ამ ნარჩენების პრობლემას საქართველოში. კანონპროექტი აუცილებლად მოგახსენებთ, მაგრამ მე უბრალოდ თორეს თქვა მინდა დავამატო მავნეობაზე და მავნე გავლენაზე ადამიანის ჯანმრთელობაზე, მით უფრო თქვენი რადიო არის სამეცნიერო პროფილის და აქედან გამომდინარე ეს ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი ალბათ თქვენთვის და არა მარტო თქვენთვის, იმიტომ რომ ალერგიები ახსენა ნინომ, ალერგიების გარდა დამტკიცებული ფაქტია, რომ ნარჩენების, კერძოდ პოლიმერული ნარჩენების, პლასტმასის, პეგრესული პეტ ბოთლების
polietilens parkebis da ase shemeg tsvis shedegat gamoiqopa mravali egretsodebuli mtradi organuli da amizurebeli matchoris dioksinebi romlesats avt kancerogenuli tvisebebi anu isini itsoves simsimnu daodobebs da kibos da svata shoris chven konda vakho komakhidzestan ertat chemi konsultatsiit ikna gadagebuli konstruirebit ikna gadagebuli zalyan kargi filmi memgonia ase nagavshi kargi sakhelis khonda romashis khonda chven statistika romodotsats shemzeli statistikis amogeba da im periodchi es iqo 2005 წლები. Გლდანის შემთხვევაში, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი დაამზრული გლდანში ჩვენ გვაქვს, სწორედ ნაგავსაყრელი ქონდა, უფრო სწორედ ნაცნობრივ გვაქვს, იმიტომ რომ სულფასონა დახურული არ არის. სიმსივნეების მაჩვენებელი იყო დაახლოებით ორჯერ უფრო მეტი, ვიდრე მთლიანად ქალაქში. თუმცა ქალაქშიც იყო სამჯერადის და ექვსჯერადის და აღინიშნებოდა 10 წლის განმავლობაში გლდანში და სამჯერადი თბილისში. ანუ ნაგავსაყრელი სერიოზული გავლენა შეუძლია მოახდინოს ადამიანის ჯანმრთელობაზე, მათ შორის ერთ-ერთი უმთავრესი და უმძიმეს დაავადება სიმსივნეები გამოიწვიოს. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემაა და როცა ხშირად საუბრობენ ადამიანის კვალობაზე, მოხელებს შეიძლება ადამიანი მოკლას არამარტო ტყუით, არამედ თუნდაც უყურადღებობით ან სხვა არაკანონიერი ქმედებით, ნარჩენებთან ან გარემოსთან მიმართებაში და მსხვერპლი ამ შემთხვევაში უფრო მეტია, უბრალოდ ნაკლებად თვალსაჩინოა, იმიტომ რომ ერთ დღეში ეს სიკვდილი არ დგება როგორც წესი, თუ აფეთქება და რადიაციული დასხივება არ არის. რაც შეეხება კანონპროექტს, კანონპროექტი მართლა მისასალმებელია, კარგია რომ მესამე ხელისუფლების პირობებში უკვე დაახლოებით 15 წელი გაიცელა ეს პროცესი. იმედია მართლაც დაადგება თქვენ როგორც თქვით საშუალი და კანონი არსებობს ნარჩენების მართვის შესახებ, მაგრამ კანონი არ გვაქვს, ეს მართლა ჩამორჩენილობის ნიშანია. მაგრამ თავისთავად ხოლოდ კანონის არსებობა საკმარისი არ არის. ის არის საკმაოდ ლიბერალური პირველადი ვერსია იყო უფრო მკაცრი, შემდეგ მოხდა თანათანობით მასზე როგორც ჩანს ბიზნეს წრეების გავლენის შედეგად მთელი რიგი ნორმების ამოღება. მნიშვნელოვანია რომ სეპარაციის ვალდებულება როგორც ასეთი კაცრი და დამჟელობის სახით და ობლიგატორი ანუ სავალდებულო სახით მე როგორც ვიცი საბოლოო ვერსიაში არ არის ჩადებული, რაც ცუდია და უფრო მეტად წამახალისებელ ღონისძიებებზე არის აქცენტი გაკეთებული მასში. თუმცა იგივე მუნიციპალიტეტებისათვის ვალდებულების დაწესება და არა მარტო კერძო ბიზნესისათვის, რომ იყოს ქალაქებში ნარჩენების განცალკევებული შეგროვება და რომ ჩვენ მივიღოთ ნარჩენების წარმოქმნის პროცესში არა ნაგავი, რომელიც ამდენ ხიფას გვიქნის, მათ შორის კიბოს იწვევს და სხვა დაავადებებს, არამედ მივიღოთ ნარჩენები, რაც სარგებელს მოგვიტანს ეკონომიკურს და მათ შორის შეამცირებს ტარიფს თუნდაც ნაგვის კატანაზე. ქალაქს მისცემს დამატებით რესურს, რომ სხვა საშუალებები, სხვა გზით გამოიყენოს ეს სახსრები თუნდაც გარემოსაც მიმართულებით, თუმცა ეს ხალხის საკითხი, რომ ესეც საგადასახადო სისტემა საქართველოში არ არის, ჯერჯერობით ამ კანონპროექტით განპირობებული არ არის. Ну, тут как пердапер კანონპროექტთან დაკავშირებით მე დავამატებდი სისტემა, რომელიც უნდა იყოს შექმნილი და ევროპული უნდა იყოს და უნდა იყოს ასოცირებული ხელშეკრულების და გამომდინარე შესაბამისობაში მოყვანილი ევროპის დირექტივასთან ნარჩენების მართვის. სამწუხაროდ ეს მთლად კანონპროექტში არ ჩანს. იმიტომ რომ მართლაც აბსოლუტურად გაუსვებდი ხას, კანონპროექტი არ არის მიმართული სეპარირებისკენ და მეორადი ნედლეულის მიღებას. გასაგებია, შეუწყობს თუ არა აღნიშნული კანონპროექტის სუფთა წარმოების ხელშეწყობას, აი კონკრეტულად უკვე. სუფთა წარმოების ხელშეწყობა შესაძლებელია იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სეპარირებას დავიწყებთ. რას გულისხმობს სეპარაცია? მოდი, მას მსმენელმა რო გაიგოს, ბერმა არ იცის, რას გულისხმობს? განცალკევებას. მოდი ვთქვათ ქართულად. განცალკევებას. საზღვარგარეთ ეს არის მიღებული მეთოდი, თუმცა ჩვენ საქართველოში მსგავსი ნაგავსაყრელები ან ურნებიც არის სხვადასხვაფერი, როგორც ვიცი საზღვარგარეთ ჩვენ არ გვხვდება. ეს კანონპროექტი არ გულისხმობს ამას თუ როგორ? არა, არ გულისხმობს, იმიტომ რომ თავი არსი კანონპროექტის არის შევაგროვოთ და გამოვიტანოთ, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ სიმართლე. მართალი არის რაღაც ეტაპზე ჩვენ პრობლემა გვაქვს თუნდაც გამოტანასთან დაკავშირებით სოფლებიდან ნაგავსაყრელი ნარჩენის და ნაგავის, იმიტომ რომ ფიზიკურად არ ხდება ძირითად მასაში სოფლები, საერთოდ მანქანა არ შედის, იმიტომ რომ ეს მუნიციპალიტეტის ვალდებულება, მათ უნდა უზრუნველყონ მართვის გეგმების არსებობის შემთხვევაში, ასე ვთქვათ. მანქანის მიყვანა კვირაში ერთხელ მაინც რო გაიტანოს ნაგავი, ესეც კი არ არის ძალიან ბევრ სოფელში და შესაბამისად საკითხი დგას ჯერჯერობით შეგროვებაზე. შევაგროვოთ და გამოვიტანოთ და განვათავსოთ სადღაც. მაგრამ პრობლემა ზუსტად ამაშია, რომ ვერანაირად ვერ დაველოდებით იმას, რომ როდის ვიქნებით მზად იმისთვის, რომ დავიწყოთ სეპარირება. დღეს რეალურად საქართველოში არალეგალურ ბაზარზე სეპარირება ნაწილობრივ ხდება. და გამოტანის შემთხვევაში, ბატონო ლაშა, სად უნდა განთავსებული იქნას ეს ნაგავი? ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა სწორედ ლეგალური ნაგავსაყრელების მიყვანა. უბრალოდ არსებულს ვერ მივიყვანთ პრაქტიკულად, არ ვიცი. ლილოს შემთხვევაშიც კი მე არ მგონია რომ ეს მოხერხდეს უკვე, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მასა არის დაგროვილი ნარჩენების, თუმცა შეიძლება კიდე ამაზე ფიქრი, თუმცა სხვა ნაგავსაყრელები სადაც წლების განმავლობაში და ათწლეულების განმავლობაში ხდებოდა
10000-ობით ან იქ შემთხვევაში 100000-ობით ნარჩენების დაგროვება უკვე მისი გარდაქმნა თანამედროვე ევროპული სტანდარტის ეგრესტებულ საინტალ პოლიგონად ასე უწოდებენ ევროპაში ნარჩენების განსავსებელ ადგილს შეუძლებელია ამიტომ მათ დახურვაზე უნდა ვიფიქროთ და არა მარტო დახურვაზე და მიწის მიყრაზე როგორც წეგან თქვი დინარეში გადაყრაზას არ იყოს და რუსული გამოთქვა გავიხსენეთ და მომეწონა ასე თქო ეს რომ გავიხსენეთ კანცი ვოდუ არის რუსული გამოთქვა ანუ ფაქტი შეგვიძლია თაგნოთ რომ კუდი წყალში ხო დაახლოებით ანუ ნარჩენები გადაყარე და თვალიდან როგორ არის გულიდან შორს თვალიდან შორს და გულიდანაც შორს თუ რაღაც ამდაგვარი იგივეა მიწასთან მიმართებაშიც ხო არ არის ნიშნავს რომ მიწა მიაყარე და პრობლემა მოგვარდა უნდა მოხდეს დაგროვილი ნარჩენების სრული იზოლაცია გარემოსაგან რათა ნალექებმა რომელიც მოდის არ ჩაიტანოს ნარჩენების ნაჟური ასე ვთქვათ ბოდიში შემშედარებისთვის ანუ ფილტრატი მიწაში და შემდეგ წყალში და აალებაზე ხომ ლაპარაკი ზედმეტი უნდა იყოს იმიტომ რომ მიწას უნდა მიეყაროს და საკმარისად უნდა დაიტკეპნოს და გაზგამოსავალიც კი არის საჭირო იმიტომ რომ ნაგავსაყრელი თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება აფეთქდეს აფეთქდეს და სერიოზული აფეთქება სერიოზულ ხვეპლს მოყვეს თუ ჩვენ ავიღებთ და მაგალითად ბეტონის sarcopak-ში მოვათავსებთ ან ყარი მიწით დავფარავთ და დავწნეხავთ ხოლო და არ დავტოვებთ გაზგასავალს და მას შეგროვებაზე არ ვიზრუნებთ შეიძლება დაის ნაგავსაყრელი ძეს ნებისმიერ ნაგავსაყრელზე ჩვენი დღეს აფეთქდეს თუ ასე მიუდგებით. თუმცა აქამდე საქმე არ მიდის, უბრალოდ მიწას აყრიან და ვიზუალურად ასე ვთქვათ, აკრობენ ნაგავსაყრელს. ახლა რა შეიძლება იმ შემთხვევაში, აი თუ ეს კანონპროექტი მართლა გულისხმობს იმ სოფლებინასაც სტიქიური ნაგავსაყრელები მრავლად არის, სად უნდა მოხდეს ამ ნაგავის განთავსება არის თუ არა აღნიშნული, თუ ისევ ლილოს ნაგავსაყრელზე უნდა. ლილოზე არა, იმიტომ რომ არის 11 ნაგავსაყრელი ნაგულისხმები საქართველოში რო უნდა არსებობდეს, ჩვენაერ ტიპის ქვეყნებში მაქსიმუმ არის საშუალო შესაძლებლობა. ექვსი ნაგავსაყრელი და ჩვენ კიდე რამდენი გვაქვს. იმიტომ რომ მთავარი მომენტი ნებისმიერ დირექტივაში. პრინციპი ჩვენაირი რაოდენობა მოსახლეობის და ფართობი. თუმცა მე ვფიქრობ რომ იქ რეგიონალური პრინციპი ამიტომ არის არა რეგიონალური პრინციპი მთლად ყოველთვის არ მუშაობს იმიტომ რომ უკაცრავად მაგრამ საგარეჯოდან გატანილი ნაგავი თელავში უფრო გრძელი გზაა ვიდრე თბილისამდე მოტანილი ანუ ნარჩენების მართვის გეგმები ზუსტად ამას გულისხმობს ოპტიმალური გზა უნდა იპოვოს სად უნდა გაიტანო ნაგავი არ შეიძლება რომ უნიფიცირებულად მხოლოდ ადმინისტრაციულ ერთეულებს მიაბა ასე ვთქვათ ნაგავსაყრელები აქედან გამომდინარე დღეს არის გადაწყვეტილი რომ 11-მდე უნდა გააკეთონ ოპტიმიზაცია, მაგრამ ერთი მთავარი პრინციპია, არ შეიძლება ყველაფრის ნაგავში გადაყრა. და მთავარი მომენტი, ყველა დირექტივის, ყველა ქმედების რაც კი კაცობრიობას დაუმუშავებია ამ თემასთან დაკავშირებით არის მინიმიზაცია ნარჩენის. ანუ ფაქტობრივად ჩვენ უნდა გავაკეთოთ სეპარირება, რაც შეიძლება ნაკლები მოხდეს ნაგავსაყრელზე. მაქსიმალურად გამოვაცალკეოთ იქედან სასარგებლო, ასე ვთქვათ, პირობითად სასარგებლო. ნედლეული გადავამუშაოთ, თუმდაც პლასტიკი, და მივიღოთ ისევ პლასტიკი, ოღონდ გადავამუშაოთ. გამოვაცალკეოთ ქახალდი, გამოვაცალკეოთ ხის ნაწარმი, რომელიც შეიძლება კომპოსტი მივიღოთ, ან პალეტი მივიღოთ, ან რაღაცა მივიღოთ და რაც შეიძლება ნაკლები უნდა გავიდეს, ასე ვთქვათ, ნაგავსაყრელზე, რასაც ვერ მოახერხებთ რომ გადავამუშავოთ. დღეს ევროპას 28 ქვეყანას აქვს გაგებული ვალდებულება 2020 წლისთვის. არცეთ ევროპულ სახელმწიფოში არ უნდა არსებობდეს ნარჩენების პოლიგონი. ანუ მაქსიმალურად უნდა მოხდეს დაცალკევება ნაკვის. გასაგებია. დიდი მადლობა. ჩვენ ახლა სარეკლამო პაუზით გავდივართ ეთერში. ჩვენ ისევ დაბრუნდებით. გარემო სადაც ცხოვრობთ. უსუნთქავთ. მოძრაობთ. დავიცვათ, რათა ვიყოთ დაცულნი. ეკომედია სოფო ძიგუასთან ერთად. ჩვენ ისევ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავთ ქალბატონი ნინო ჩხობაძე, მწვანეთა მოძრაობის თანათავმჯდომარე და ბატონი ლაშა ჩხარტიშვილი გრინფისის ხარდაჭერთა ჯგუფის თავმჯდომარე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან, ქალბატონო ნინო. ახლა გადმოვალთქვენთან ისევ შეკითხვით. ჩვენ ვიცით რომ არსებობს სხვადასხვა სახის ნარჩენები, ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური გახლავთ სამედიცინო ნარჩენების კუთხით ჩვენი ქვეყანა. ხოლ გვესაუბროთ ამის შესახებ. კი ბატონო, ყველაზე რთული პრობლემაა საქართველოში, მე რომ გითხოთ, იმიტომ რომ სამედიცინო ნარჩენები ექვემდებარებიან სრულ იტილიზაციას, ანუ უნდა მოხდეს მისი ინსინერაცია, დაწვა.
specialur romelepsi. Sakartveloshi ketteboda da ekhla ubralod tsels ar vitsi ra khteba, imtoro arsebos proekti ro ori tsliari insideratori unda gaketebuliqo erti dasavlet sakartvelostvis, erti aghmosavlet sakartvelostvis. Ogond, problema imashi ki ar mdgomareobs ro ambulatoriebne samedicino datsesebulebda nagavi ar gadis gadis da zale arsebos A, B, C kategoriebi nagavis, romelits aqs samedicino datsesebulebs da khteba ase vtkvat titkos separirebit amis utilizeba. Problema iseț are rus amedicinul narceni, ci un mosahleobași scuteba. Dar mosahleobași mohodrili samedicinul narceni, logur țari, nahmari bamba, nahmari șprici, nahmari elementarul ad pampersi, da, se șem de gespola peri cuteba, ci vei ulebri în acel sahral. Ziritat ad mosahleobi, dar nimic doar schil ambulatorie, bine, gadis, emsahuleba, ori companie. Incinerator și statul așa multe s-ar arăta cel incinerator. Erti incinerator e da, asta ți copie. Te sad mi-i să gulă. Asta ți copie pentru. Dar spune gulă. Iza hianro, ar avar, dar spune gulă, mă răviți ro, asta ți copie pentru. Da, și am de sad, sad mi-i dise scolă. Da, asta ți copie pentru incinerator. Roga, ci te vom mere, da, vă scăpți o asoi, într-o mțire, incinerator, iar se vom stai, mă să-ți o avem, n-ați găs. Tumca zoget ambulatorie, să nu zoget tit clinică, să aibă tavi, da, să-ți oave, să tu cătu umele. A care e ertit didi problema? Ro, practicul at sa medicină în arcenis, mă ce strige, pe rogurunda i hos, codec și naxene biarare. Sa mrețul în arcenis, rogurunda i hos, mă ce strige, bun, amaze țarare. Regulația sa medicină în arcenis, în arcenis, în dacă o și rebit, sa e tot amoche bulia. Sa mto gamă mușave buli, în arcenis, regulația ararse. Ci atura, magaldat i-a chueba, samto, ca un șoabis narcenis, ca într-o coelă sopel și cana tau se titmis, rat ci atur marganism, se tu atrahața, ca mui mușau, velgan cria, es nagavi romel țari sașineli, a se tu atrahața, ca atur gândă, rialură ta vințurep scoirila, intonente, ro ari șavi. Anu, narcenebis, martvis sistema, romel ci un cerdeba, rialură ta arceans, ro ikne. Arce hondel, ca nu proiecte aritualistine, psama. Zirita de accente mai ți-a copat scorul în arcenzi, ca că te bulde, ar arăta că te bulde, ai să-ți scoată nici nu lipsi. Am asta e mateba, agrochimica te bea, nu? Soplis meu neobis narcenim, tu roți alienti de raude nobitare, și am chimica te bea, am să-ți musahle oba, hmarops, anarhmarops, ori și tu ești alienti de raude nobitare, ce modi sa ca tu ești ca să fii dat, da, și am texat midis ca urcovelia. Give eheba, vada ca sunt samlips. Misi utilizație როგორ ხდება არ ვინარიცის. Ორი წლის წინ ხონდა შემთხვევა, როცა ერთ-ერთ რა მუნიციპალიტეტში ერთ-ერთ მართიაკმა ამე გამოიტანა ვადაგასული წამლები და შუა ესე ვთქვა მოედანზე დაყარა. Და მე მიესია საქონელი და ნახევარი საქონელი დაიღუპა შესაბამისად. Ანუ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. Da, am ascultat, ba, seriozul nu mi-a. Ca să găbeat, batun l-aș fi zălind, didi hani ruar ca cuvântul de seam, ca nu proiecte sau bari, mi-a bolt șema, jam, bolt, it, host, au somti, mașini, riti jobia, es, zvel, se sept, cuat, anu, rada de biti șerle, ba, mout, anu, saman, sa cartol. Da, de biti, alba, ti s-a rezit, adirom, ragat, sa sept, cuat, canonis, gausi, iar sebes, bida, prunt, cuat, anu, CSB, iar sebes. Arasul pasovani, arasul copili, magre mainz. Da, și s-a amisat, amit sakartvelo itkvis rom, is narcinebis martvis problemas aghiarebs, da, tsilobs moaguaros. Ez uke kargia, magram ra tkma unda zalyan ari sakmarisi, mitumet es chven ar vart ragas. 19 saugunshi, an me 20 tasqishi, imtorom es etapebi bevrma gaiara. Zalyan didi khtis tsin da gaugibaria, rato sheileba chven vambobdet da khelisqveba amobdes khoma khshirat imas rom adamianeb shirdebat gatslebit meti dro da ai magalitet igive sheretebul ma shatema demokratias imeton miaghsia ro saugunebi ibzoda an adglobrivi khalkhi an igive evropeleba chven kho es swis magaliti gvak da autslebeli ar aris sakutor magalitsi da tavidan igive shestobebi daushot kho arsobs praktika romelis sheileba nebisper sakhmtsipos tavisobrobebis gatvalisinebit amoadges nu sva temidan moiqvat magalits ai narchenebis separirebazo saugrobdit chven ekta igives imeoreben da imeoreben და იმეორებენ გაუცხადებლად ყველა ხელისუფლების წარმომადგენლებს რომ ქართული საზოგადოება არ არის მზად საიმისოდ რომ ნარჩენებიც ცალ-ცალკე შეაგროვოს. Რაზეა საუბარი? ქაღალდი, ლითონი, პლასმასი, ბიოლოგიური ნარჩენები, ან საკვების ნარჩენები,
და პლასტიკი ცალსაკე ურნას ჩაყარონ ადამიანებმა. Რა თქმა უნდა, ჯერ ეს გარკვეულწილად შეურაცხყოფა მე მგონია საზოგადოების და მეორე მხრივ, თუ კი ამის საშუალებას ადამიანს არ მისცემ, შესაბამისად ის ამას ვერ გააკეთებს. სახში მე რამდენიც უნდა შევაგროვო ცალსაკე ამ ტიპის ნარჩენები და მე ამის ასე თქვა გამკეთებელი ვარ, ხეშად ვთქვა, მე არ მაქვს აზრი ეკარგება ამ ქმედებას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ცალსაკე შეგროვებული ნარჩენები მოხდება ერთ ურნაში, ერთ კონტეინერში, ერთ ნარჩენების მანქანაში, ნაგვის მანქანაში, როგორც მას უძახიან და საბოლოოდ ერთ ნაგავსაყრელზე, ხო? ანუ სახელმწიფო უნდა შექმნას ბაზა, ინფრასტრუქტურა, საიმისოდ რომ შემდეგ ადამიანებს კარგი და მოქალაქეობრივად გამართული საქციელის საშუალება ჰქონდეს. აი ეს არ არის ამ კანონპროექტში ჩადებული და ფიქრობ თავის მართლება იმით რომ საზოგადოება მზად არ არის, არასწორია. სხვა ინტერესები შეიძლება იყოს ამის უკან, მაგრამ ამას დროებით თავი დავანებოთ. ფაქტი ერთია რომ ჩვენ გვაქვს პრაქტიკა სხვა ქვეყნების, სადაც გარკვეული დრო ასევე დაჭირდა ამ ყოველივეს, ქართველები ამ ხრივ გამორჩეულები არ ვართ და არც სხვა ნაკლები ვართ, მე მგონია და არც უარეს იმით უმეტეს, რომ გარკვეული დროთა განმავლობაში ხდება წილის გაზდა განცალკევებულ შეგროვილი ნარჩენებისა შერეულად შეგროვილ ნარჩენებთან ერთად. ანუ როგორ ხდება ესეც, რომ დგამენ ისევ გარკვეული პერიოდის განმავლობაში შერეული განთავსებისთვის საჭირო კონტეინერს, ნაგავს ხვრით და არანარჩენებს, ანუ არეულად ხვრით ყველაფერს და დგამენ განცალკევებული შეგროვილი საჭირო კონტეინერებს. დროთა განმავლობაში ბალანსი ამ ორ კონტეინერთა ჯგუფ შორის იზრდება სასარგებლოდ ცალსაკე შეგროვილი ნარჩენებისა. ეს ხდება რა თქმა უნდა სათანადო საზოგადოებრივი საინფორმაციო და PR კამპანიების ფონზე, რომელიც უნდა აწარმოოს სახელმწიფო, მეტყველო სახელმწიფოს ვალდებულება და ხელისუფლების ვალდებულება იზრუნოს უპირველეს ყოვლისა ადამიანის ჯანმრთელობაზე, მის ჯანმრთელობის უფლებაზე, სიცოცხლის უფლებაზე, მის კონსტიტუციურ უფლებაზე, საქართველოს კონსტიტუციაში რაც ღმერთის წყალობით შემოგვჭა და წინა ხელისუფლება ვერ მოასრულა, არ ვიცი, მე მიკვირდა ხომ რატომ არ გააუქმეს 37-ე მუხლის მესამე პუნქტი, რომ ჩვენ გვაქვს უფლება ვიცხოვროთ ჯანმრთელობის უსაფრთხო გარემოში, რასაც დიდ და ერთ-ერთი უმთავრეს საფრთხეს უქმნის სწორედ ნარჩენების შერეული და არასწორი განთავსება. გასაგებია. ქალბატონო ნინო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენი საზოგადოება, ანუ საქართველოში მოქალაქეები მზად არიან იმისათვის, რომ მოახდინოს სეპარაცია, იყონ მაღალი თვითშეგნების და თუ კანონი იარსებებს ამ შემთხვევაში ისინი შეძლებენ სინამდვილეში, რომ ესე მოიქცეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საზოგადოება ძალიან მალე შეეჩვევა ამას და ძალიან მალე აითვისებს, იმიტომ რომ მოდით ვთქვათ, ლითონი დღეს ნაკავში არ ხვდება. ლითონის განცალკევება ხდება, იმიტომ რომ ეკონომიკური მექანიზმი არის ჩართული, ხალხი აგროვებს ცალკე ლითონს და აბარებს და შესაბამისად რაღაც სარგებელს იღებს. თუ პლასმასის ფოთში ვიღაცა რაღაცას გადაუხდის, ან თუნდაც არ გადაუხდის, მაგრამ გარკვეულად მას ეცოდინება, რომ ეს ვიღაცას გამოადგება, ის არ ჩაკრის ამას. მოდი დავრიცხოთ იქიდანაც, რომ ჩვენ ტრადიციაში გვაქვს ესა, იმიტომ რომ არავინ არ ყრის ბავშვის ტანსაცმას ნაგავში. იმას ცდილობენ ვიღაცას მიცეს. ანუ ტრადიციულად ეს საქართველოს მოსახლეობას ნამდვილად გააჩნია. და მოდით ისეც მაგალითებიც აქვს. ერთ-ერთმა ორგანიზაციამ ქუთაისში სპექტრმა გააკეთა ეს მცელობა, იყო პროექტი, გააკეთეს განცალკევება, ძალიან ახტაცები თელმა ქუჩამ დაუჭირა მხარი და დაიწყო სეპარირება, უბრალოდ მოხდა ყოველთვის ის, რაც ხდება, მოვიდა ერთი მანქანა და ყველაფერი ჩაყარა ერთად. ნუ ეს იყო უკვე სილის გარტყმის ტოლფასი მოსახლეობისთვის, რომელმაც ერთი კვირის განმავლობაში განცალკევება აკეთებდა ნარჩენის. ამიტომ თუ ვიწყებთ, უნდა დავიწყოთ, მიზანი უნდა იყოს ეს და როგორც ბატონო ლაშობძანა, ესე უნდა გავაკეთოთ ყველა ქვეყანაში. რუმინეთში, ბულგარეთში სანამ გახდებოდნენ ასოცირებული წევრები, დაიწყეს ზუსტად ასეთი სისტემით, შერეულიც იყო კონტეინერი და განცალკევებულიც და ნელ-ნელა შერეული კონტეინერები გაქრა. გასაგებია. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? ალბათ ძვირიჭდება სახელმწიფოსთვის, საკმაოდ ძვირიჭდება და ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. ნებისმიერ ქვეყანაში ეს არ არის მომგებიანი ბიზნესი. ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება. ყველგან ეს არის დოტაციაზე და ყველგან არის ხელშეწყობა სახელმწიფოს. თუმცა აი მაგის მომინდოდა ქარხნები თუ აშენ და ამ შემთხვევაში ვფიქრობ სახელმწიფოც რაღაც სარგებელს იშოვის სპეციალურ გადამამუშავებელი. გააჩნია რისი, თუ პლასმასზე ვლაპარაკობთ, მომგებიანი არის, ოღონდ ვიცოდეთ რომ ეს საწარმოც კი არ არის მომგებიანი ბოლომდე, ისინი მომგებიანები არიან უცხოეთში მხოლოდ იმიტომ, რომ მათ აქვთ შესაბამისი შეღავათები, საგადასახადო სუბსიდირება და ასე შემდეგ. ისინი მუშაობენ იმისთვის, რომ შეამციროს ნაგავი, იმიტომ რომ დაიცვან ყველაზე ძვირად ყირებული რესურსი, რომელსაც ქვია მიწა. იმიტომ რომ ნაგავი მოხვედრილი მიწაზე
Da, asta nu vezi tot ce vrei. Mița vera nairat, vegar mocțeps producția. Da, am arătat mița, am arătat ghiuet scali, am arătat pe binzul de otmulță, se ghebele, dar ce-i tot ce am arătat pe binzul de otmulță, muța se ghebele, dar ce-i tot ce am arătat mița asta. Mița, sacar tot ăsta, ne-a remit, umete, sire mița, ne-a remit, sire mița, are sudur pase, sire suse, mi-a remit, ce-i patar cu canavart, a copiat remiți, pe na berul, cu teba magram, mi-a cleubat, s-a gândit neba, rișem tot ce-i da, amitom, nie da, ghista cargo, a copiat penis, sta cargo, rumeliț, și le-a berul, mariți, sta, berul, mi-a cine, n-a cleubat, mi-a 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 cleubat, რომ ეს ფენა შეიქმნას და ამაზე ასე ვთქვათ ბევრი საუბარი შეიძლება ასე რომ ეს რესურსია რომელიც მე დავიცოდ და არ უნდა გავიმეტოთ და ფაქტიურად გლდანიზე ეღლუჯეს ნაგასაყელზე მიწა დაიკარგა არა მარტო აქ არა მარტო ნამდვილად დაიკარგა სასოფლო სამეურნეო საბაგულები დაიკარგა გეთახმები არა მარტო ამ 70-ზე მეტი ლეგალური ნაგასაყელი იყო 54-მდე როგორც ჩამოვიდნენ არ ვიცი 70-ზე მეტი აჭარასთან საერთოდ ხო და ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ტერიტორიები კვადრატული კილომეტრები ტერიტორიები არის დაკარგული და მის ირგვლივ კიდე დამინძურებული გარემოს ასე თქვა ფართობი კიდევ უფრო მეტია. რაც შეიძლება ქარხნებს, აქ ქარხნები, აი თქვენს ეს მომენტი ახსენეთ. ქარხნები შეიძლება იყოს საჭირო არა გადამამუშავებელი, არამედ განმაცალკევებელი. თუმცა ეს არასო ნაკლებად რენტაბელური ტექნოლოგია, თუმცა რიგ შემთხვევებში და საწყის ეტაპზე მე თვითონ შეიძლება საჭირო იყოს, იმიტომ რომ სანამ მოსახლეობის წილი და მოსახლეობის აქტიურობის დონე გაიზრდება, შეიძლება სეპარირებას, განცალკევებას, ნარჩენების კონდეს უფრო მეტი დათურთვა სწორედ ამგვარ ქარხნებში, ამგვარ დაწესებულებებში, ანუ რას გულისხმობ. იმ რაოდენობას ნარჩენების, რომელსაც არ განცალკევებენ, მას განათავსებენ ხოლმე, შესაბამის სხვა შორის გდანში არსებობდა, საბჭოთა პერიოდში იყო ამის მცდელობა და მაინდამაინც წარმატებული არ იყო. არსებობდა სპეციალური, ასე ვთქვათ, ხაზი, სადაც ხდებოდა გარკვეული რაოდენობის რიგი ტიპის ნარჩენების გამოცალკევა. პირველ რიგში ლითონის, ეს ყველაზე მარტივია, იგივე მაგნიტის გამოყენებით და სხვა რიგი ნარჩენების. მაგრამ ამგვარი საჭიროება შეიძლება გაჩნდეს საწყის ეტაპზე, თუმცა შემდეგ ჯობია, რა თქმა უნდა, ადამიანების აქტიურობით მოხდეს განცალკევა. აქ მეტი არის, ასე ვთქვათ, ამოსავალი, ამონაგები, ნარჩენები და ნაკლები იკარგება. მე ნინოს ბოლომდე ვერ დავეთანხმები, რომ ყოველთვის ამგებიანი არ არის ეს ბიზნესი, თუმცა სახელმწიფოს მხარდაჭერა ჭირდება, რა თქმა უნდა, ამ ტიპის ბიზნესს და არა მარტო ნარჩენების გადამუშავების შემთხვევაში, არამედ და განცალკევების შემთხვევაში, არამედ ნებისმიერი ეკოლოგიური სუფთა წარმოება, ეკოლოგიური სუფთა წარმოება, ეგრეთ წოდებული, რიგ საწყის ეტაპზე, მაინც სანამ ის პოპულარული გახდება საზოგადოებაში, სანამ სკლავნარიანობა გაიზრდება მოქალაქეების, საწყის ეტაპზე საჭიროებს საგადასახადო და სხვა ტიპის ეკონომიკური მექანიზმების გამოყენებას მხარდაჭერას, იმიტომ რომ ჯერ სამწუხარო ჩვენ საზოგადოებაში არც ფინანსური და მატერიალური სოციალური მდგომარეობა მაღალი და არც გარკვეულწილად არ შეიძლება ასე ვთქვათ პოპულარობის პრობლემაც არსებობს ამ გვარი პროდუქციის. ამიტომ ამ მექანიზმების გამოყენება მნიშვნელოვანია და ზეგი აქვს თითქოს შეკითხვა როგორ იყო? ანუ ქარხნებს, ქარხნებს უკვე პაპოტიეთ, ქარხნებს რაც შეიძლება. ქარხნები არსებობენ. აი მე ჩამოგიტვით მათ. გადამამუშავებელი ქარხნები არის საკმარისზე მეტი შეიძლება ითქვას. დღესდღეობით ისანში არსებობს ქაღალდის გადამამუშავებელი ფაბრიკა, მაკულატურის გადამამუშავებელი ფაბრიკა, რომელიც დატვირთულია ჩემი ინფორმაციით 10-15% და მეტით არა. იმიტომ რომ მას აქვს პრობლემა სწორედ განცალკევებით ქაღალდის შეგროვების, ანუ მაკულატურის შეგროვებისა და მოპოვების პრობლემა აქვს. ხსელი არ არსებობს და რომ არსებობს ხსელი, თუ კი არ იქნება საწყის ეტაპზე ცალკე ურნებში გამოყენება და განთავსება ამ ტიპის ნარჩენის, გაუჭირდება ამ საწარმოს, რომ მისი სრული თუნდაც დღევანდელი დატვირთვით იმუშაოს. ეს სხვა საკითხია, ტექნოლოგია რამდენად გამართული აქვს ამ საწარმოს, მაგრამ მას აქვს სრული უფლება და ეს ძალიან სასარგებლო საქმიანობა იქნება. ყოველას ახსოვს ალბათ საბჭოთა კავშირში, სხვაში ჩვენ ორგანიზაციას ჰქონდა ამგვარი მცდელობა, რომ აკულატურის შეგროვების გარკვეული ელემენტების სკოლაში აგვიღორძინებია და კიდევ უფრო განმავითარეთ ეს იდეა და ბიბლიოსი აკეთებს, მე მგონი ახლა და ძალიან სასარგებლო და საინტერესო არის. აკეთებდა აკულატურის. კი, ერთი პერიოდი მახსოვს. მაგრამ აქაც პრობლემებია. ნაგავში მოხვედრილი მაკულატურის გამოყენება და გამოშევებისთვის არის. თითქმის შეუძლებელია. თითქმის შეუძლებელია. ამიტომ ეს უნდა იყოს განცალკევებული წყაროსთან, სადაც წარმოებს. კი ბატონო, და აი ჩვენ პროექტზე ვერც თქვით გეტყვით, ჩვენ გავაკეთეთ ესეთი რაღაც, რომ ერთი სხრის ნობილია, რომ ბევრი ხე გადარჩება, რა თქმა უნდა, მაკულატურის გამოყენების შემთხვევაში. მე ხშირად მიფიქრე კიდევაც იმაზე, რომ ქიმიკოსი რო ყოფილიყავი, ალბათ ქაღალდის სხვა რაიმე მასალის ჩანაცვლებაზე ბევრს ვიფიქრებდი და ვიმუშავებდი, იმიტომ რომ ზოგადად წიგნებს ბევრი ქაღალდი ჭირდება და გაზეთებს, რაც მნიშვნელოვანია, ძვირფასია და ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რაც კაცობრიობას შეუქმნება, მაგრამ მაინც ბევრი დღე იკარგება ამის გამო. მაგრამ დაზოგვარი ისიც შეგვიძლია დღევანდელი ტექნოლოგიებით, ეს არის გადამუშავება. ნაგვიდან ამოღებული ქაღალდის ნელად გადასამუშავებელია და ერთი რამ, ქაღალდის მე ვეთყოდი რჩევა მაყურებელს, მსმენელს უკაცრევად, რომ ქართულ ტუალეტის ქაღალდების წარმოებებს კარგად დააკვირდნენ ფერს.
ყველა არ არის, რა თქმა უნდა, რიგ შემთხვევაში ტუალეტის ქაღალდი არის არც თუ თეთრი, რბილად რომ ვთქვა, რუხი და ასე შემდეგ. ამგვარად ტუალეტის ქაღალდს მოერიდონ, იმიტომ რომ ის როგორც წესი დაბენზურებულია ტყვით და რიგ შემთხვევაში მე არ ვიტყოდი რომ მაინდა-მაინც ეს ისანში ხდება, არის კიდე მცირე წარმოებები, იყენებენ მეორად მაკულატურიდან მიღებულ ნედლეულს ამგვარი ნაწარმის მისაღებად. Da, ca să putem să tehnologiei argați, nu e deși sam zet cuia, romeli sunt cuia, cuia, sabici, set cuat, sarebau și gazet și tuțic și hom, are să se rezolvi să aptușem surge, am tot obisnuit. Da, mi tot, tum sa, trebuie de tehnologie, sa sahezia, igive, hutebi sa armoeba, igive, ai, cu ai scris ceasa de bia, set cuat, pilebi sa armoeba, da, beuri scoara, mi scamu, ca neba, și eleba, da. Უბრალოდ პრობლემა უფრო მეტი არა წარმოებების, არამედ მათი მომარაგების, იმიტომ რომ განსაკუთრებული შეგროვება არ ხდება. იგივე ლითონზე ნინომ ბევრი თქვა, ლითონის შეგროვებაზე პრობლემა არის, ლურსმანი რომ ვისროლოთ ფანჯრიდან, ჰაეში დაიჭერენ სამწუხაროდ, ეს ძიმე სოციალური ფონია და ჩააბარებენ ჯარჩი. რაც შეეხება პოლიეთილენს, ნაკლებად გამითარებულია, მაგრამ მაინც არსებობს. მინის წარმოებაზე ქსნის ქარხანა არსებობს, არა მარტო ის, რომელიც ასევე ნაკლებად დატვირთულია, იმიტომ რომ მეორადი გამოყენება, ხელახალი გამოყენება ბოთლებისა გამითარებულია, როგორც ეს ამის პრობლემა არის. Dar am scurăul mina, armidis, ghiuț, armoi, bam de da, amitom, izară ca dam șoc. Bătnul așa, a care spălzi de problema, s-a ca n-am dublu momentul. Ca să gândesc, s-a n-am azi galop de rat sau bars, s-a reclamă pauză, i se pune să dau prun de abitateri. Care mu s-a dat scaur opt? Sunt caut. Moțira opt. David Svat, rata vigot tatsunni. Ecomedia, sopot zigua stanertat. Ჩვენ ისევ დაუბრუნდით ეთერში, თქვენ უსმენთ რადიო მედი 103-ზე. ჩვენ ისევ აგრძელებთ ჩვენი გადაცემის თემას ნარჩენების პრობლემების შესახებ. ქალბატონო ნინო, ჩაოლებრივ თქვენ გეკითხებით ისევ პირველ კითხვას. დახურული ნაგავსაყრელები ვახსენეთ ჩვენ გლდანისა და იაღუჯას, რომელიც პრობლემურია ასევე და მიუხედავად იმისა, რომ იქაურ მცხოვრებლებს უკვე არაწუხებთ სუნი, ის დარჩა მაინც პრობლემად. როგორ უნდა მოხდეს გაონებებყოფა და რას აკეთებს ამისათვის სახელმწიფო? იცით რა ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ ფაქტობრივად სახელმწიფომ გადაწყვიტა რომ დახურა, სინამდვილეში დახურული ბოლომდე არ არის და კონსერვაციის გეგმა როგორც ასეთი, რომ უნდა განხორციელებულიყო გდანის და ესე ვთქვათ გაუჯეს ნაგავსაყრელზე არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში მე არ მინახავს, არ ვიცით თუ ბატონო ნახავს. იმიტომ რომ კონსერვაციის გეგმა უნდა გაკეთებულიყო, უნდა ყოფილიყო იქ მეთანის შეგროვება დაწყებული, უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ იზოლაციების გაკეთება, ოპტიმიზაცია უნდა მომხდარიყო. Da, გარკვეული ესე თქვა გეგმა უნდა არსებობდეს, რა უნდა გაკეთდეს შემდგომში იქა, იმიტომ რომ ისე არ უნდა მოხდეს, რომ ჩვენ ერთ დღეს ვიღაცა მოინდომოს, როგორც ქუთაისში ყოფილ პატარა ნაგავსაყრელზე, ესე ვთქვათ, უფრო სწორედ სამრეწველო იმაში, არა, სახლის აშენება корпуსის ასე ვთქვათ ქიმიურ საწარმოს ტერიტორიაზე, რაც არის ყოველდღე დაუშვებელი, იმიტომ რომ ისტორიული დაბინძურება. Აი, ეს ის ფორმატია, შეგაწყვეტინებ, როგორც მე ვიცი, მიმდინარეობს სამშობლო სამუშაოები თბილისში, ყურის მარცხენა სანაპიროზე. სადაც არის ნაგავი დააყრელე. კი, ბატონო. რა პრობლემას ვაწყდებით? აი, რა არის მანდ პრობლემა? Problema are imisa, Roger, tu gegma unde arsebo, pe asta uiți cu tachetan. Meore problema e să rostu capiot unde conde scatualisti nebuli la swapi repze scachete pe asta. S-a dat schteba e ca sam șene bun acene pe poligon ze se uit cu atm sahle pe șene bloba. Pirodici nia da gunda e coșe stabilili, raho mararis ramei seti, rog gamoicos cancerogenul le se uit cu atm polis momate basicate. Da tu mi dați radiație, simt doar garcoul periodi, are coeseti controle, rogoricari sa ciro. ეჩვენი ერთ დღეს ყოფილ ნაგავსაყრელზე რომ წვანილი მოიღო, ანუ ჩათვალეთ რომ ის წვანილი ევროპაში ნამდვილად ვერ გაიყიდება. ხო, აქაც არ უნდა შეჭამოდო, ევროპაში ნამდვილად ვერ გაყიდი, თუმდაც კონდეს 10 სავაჭრო ხელშეკრულება, იმიტომ რომ არ იყიდის ის ამ პროდუქციას და უკან დაგიბრუნებს. ეს არის ჩვეულებრივი ნორმა, რომელიც მუშაობს ყველგან. ამიტომ პირველ რიგში რაც უნდა გაკეთდეს ნორმალური კონსერვაციის გეგმა. Და ყველა არსებულ ლეგალურ ნაგავსაყრელზეც უნდა გაკეთდეს კონსერვაციის გეგმები და არა მარტო მიწის დაყრა, იმიტომ რომ მას ჭირდება მერე დამატებით გადახურვა, ასე ვთქვათ, გამომჭერვალი ფენით და ბიომემბრანით და შესაბამისად ასე ვთქვათ მოქცევა როგორც საშუალებაში. არსებობს თუ არა იმის საფრთხე, რომ ეს ნაგავსაყრელები აფეთქდეს? აფეთქდეს არ ვიცი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხნის არიან, მაგრამ ის რომ ის გამოყოფს გარკვეული რაოდენობის მეთანს, ეს ნამდვილად არის. და მუდმივი ხანძარი მაღალი ტემპერატურების დროს.
გასაგებია. Batonu lașa. Ramdinat mnișnulovania საზოგადოების როლი ნარჩენების შემცირებაში და რა შეუძლია დღეს საზოგადოებამ გააკეთოს იმისათვის, რომ იყოს ნაკლები ნაკავი და ნაკლებად ზიანი მიაყენოს გარემოს. Პირველ რიგში აფეთქებაზე დავაზუსტებ. Აფეთქება შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ ამ ნაგავსაყრელს მაგალითად კონსერვაციას გავუკეთებთ ნაწილობრივ და მხოლოდ ბეტონის სარკოფაგში მოვაქცევთ. გზაგროვდება მეთანი და ყოფილი შემთხვევები აფეთქებს. Მაგრამ ჩვენ თან აქამდე არ მივდივართ, ჩვენ თან სარკოფაგებს არავინ არ აშენებს. Ამიტომ საქართველოში აფეთქების საფრთხე ჯერ არ არის. Არასწორი კონსერვაციის შემთხვევაზე საუბრობდი მე და შესაბამისად მუდმივი ხანძარი და მუდმივი ასე ვთქვათ ოხშივარი რომელიც იწვევს კიბოს, სიმსივნეს და ბევრ სხვა დაავადებას. ალერგიულს თუ არამარტო. Რა შეეხება საზოგადოების მონაწილეობას დღეს რა შეუძლია? Დღეს ჩვენ არ გვაქვს საკმარისი რაოდენობის არათუ განცალკევებით შესაგროვებელი სხვადასხვა ფერის, როგორც ესე ასე განასხვავებენ ურნები ან ფორმის, არამედ ჩვენ ზოგადად ურნებისა და ნაგვის გასათავსებელი ნარჩენების გასათავსებელი კონტეინერების რაოდენობის პრობლემას კი გვაქვს. Მე მაგალითად ბავშვობიდან არ ვიცი ესე აბზარდეზე ესე დავიბადე რომ ჯიბით მომიწევდა ტარება თუ ჩანთით მიწევდა თუ ჩანთა მქონდა ტარება სხვა სხვა სახის მათ შორის არც თუ მანამდე სასიამოვნო ნარჩენების დაწყებული ნაყინის შესაფუთი ესე ვთქვათ ქაღალდით რომელიც სამბოლო ჯამში სურის ცოტა ამ ჩანთასთან დასასმოს და გაგძელებული ბევრი სხვა ტიპის ნარჩენით. აქედან გამომდარე, ამგვარი რეალობა არ არის კარგი, ნუ შეუძლია ადამიანს ეს აკეთოს, მე ამას დღესაც ვაკეთებ, დასწრულინოს ამას აკეთებს და თქვენს ამას აკეთებთ, მაგრამ ესეთი ადამიანების წილი მაინც მაღალი არ არის. საზოგადოებაში როგორც წესი არსებობს ძალიან პასუხისმგებლიანი ან ძალიან კარგი მოქალაქეები, ახლობთ ალბათ 10-15% პირობითად და არსებობს. თუმცა მე ვიტყოდი, რომ აი ინფორმაცია, როდესაც უფრო ხელმისაწვდომი გახდა მოსახლეობისთვის, ისინი მიხვდნენ, რომ თურმე პოლიეთინელის პარკი, რომელიც ათასობით წელი მიწაში უბრალოდ არ იხრწნება, თურმე სახიფათოა. Ანუ არის აქ ერთი პრობლემა, საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა საფრთხე შეიძლება წარმოქმნას თვითონ. ამგვარ მაგალითსაც მოგიყვათ, მაგრამ მოდი ჯერ ის თქვათ, რეალობა როგორია? Ამ რეალობაში უნდა იყოს ძალიან კარგი მოქალაქე, რომ რაღაცა ნაკლებად მიაყენოს ზიანი და უნდა იწვალო იმაზე მეტი გაცილებით, ვიდრე ამას აკეთებენ სხვა ქვეყნის კარგი მოქალაქეები. ანუ ბევრი ნარჩენები, ბევრი ნაგავი ატარო ჯიბეებით და უახლოეს ბურნამდე მიიტანო მაგალითად ეს ერთ-ერთი ქმედება, რომელიც შეიძლება 1 კილომეტრში აღმოშთის შენი ასე ვთქვათ აზრსაყოფელიდან. ან თელ დღე ატარო თან და მერე გადააკეთო. თუმცა შენ შეგვიძლია ბაზაში წავიდეთ ნაჭიშანთით და არა პარკით. მეტახები ეს შეგვიძლია, მაგრამ ანუ სახელმწიფო უნდა შექმნას ინფრასტრუქტურა შესაბამისი, რომ ჩვენ ამდენი წვალება არ გვიწევდეს, იმიტომ რომ კიდროსობები კარგი და ცუდი საზოგადოებაში არის უმცირესობა და უმრავლესობა არის შედარებით ნაკლებად აქტიური და უფრო ინერტული და იმ უმრავლესობას უნდა შეუწყო ხელი შენ და არ უნდა გააკეთო ის რომ მაგალითად ჯარიმას ახლა როგორც ვთქვი ზდიან ნარჩენების ქუჩაში გადაგდებაზე დაგვის გადაგდებაზე და ამ ადრეს იყოს ცელობა წარმატებული არ იქნება იმიტომ რომ თუ საკმარისი რაოდენობის ურნა არ იქნა ადამიანების უმრავლესობა იტყვის რომ მე რა ჩემ ბრალი არ არის ურნა და გადავოდე ბაინს ქუჩაში ამიტომ უნდა სახელმწიფო ხელი შეუწყოს მაგრამ მანამდე კარგ მოქალაქეებს ურჩევდი იგივე ვისაც ინფორმაციის ნაკლებობის გამო შეიძლება არ ქონდეს შესაბამის საქციელი იგივე ატარონ გეთახმები სოფო რომ ატარონ თუნდაც ნაჭრის ჩანთა და ნაკლებად გამოიყენო პარკი მაგალითად მე როგორც წესი უარსვეულები ხომ მე და კამათიც კი მიწევს ხანდახან აფთიაქში იქნება თუ მაღაზიაში და შემდეგ დიდხანს ვცდილობ რომ აუხსნა რატო არ მინდა მე მაინდამაინც ცალკეულ პოლიეთილენის პარკში ჩადებული ყველა ცალკეული პროდუქტი სერვისი საქართველოსში ზოგადად ნაკლებად გამოითარებული სფეროა და ცუდია იმიტომ რომ ტურისტული ქვეყანა ვარ სხვა თუ არაფერი მაგრამ ერთ-ერთი სერვისიდან რაც ყველაზე გამოხატული აქვს რატომღაც მაინდამაინც ცალკეულ პარკში ჩადება ყველა ნივთის თუნდაც ასანთის ყუთის ისავლეს გამყიდველებმა და არიციან და ალბათ ამის ბრალიც არის და სხვა რაღაცები რომ ისავლო მაგალითად ღიმილი შესაბამისი უკეთესი იქნებოდა ხოლმე რა შეეხება ბოდიში გარდა პარკების გამოყენებისა ბევრი რამე შეგვიძლია ბევრი რამე შეგვიძლია მაინც გავაკეთოთ ხა არ ვიცი ჯიბი საფერფლის წარებასაც ვერ მოვთხოვთ ბევრს მაგრამ ვინც ფიქრობს ამაზე სიგარეტს წვერანებს თავს მაგრამ შეუძლია მაგალითად ჯიბი საფერფლი ატაროს ატაროს ჯიბი საფერფლიასტი რა მარსეოს ხის და ახლა 2-3 ლარი და შეიძლება ამის გაკეთებაც მაგრამ პოლიტლენის პარკები მართლა წამყვანი თემაა და შეიძლება ნაკლები გაბუართოთ და კიდე უკეთესი თუ ჩანთაში ან სადღაც ჩაიგდებთ ნაჭრის პარკს ჩანთას და მას ატარებთ გასაგებია თქვენ დროს და უბრალოდ დავუმატებდი რომ მაქსიმალურად შევეცადოთ მართლა ნუ ვიყიდით ნარჩენს და რატო ამას ნუ ვიყიდით იმიტომ რომ თუ ნებისმიერი ადამიანს მიმართავ როცა გამოდიხართ მაღაზიიდან და ნაკედი გაქვთ რაღაცა პროდუქტი შესაფუთი მასალასთან ერთად დააგროვეთ ცალკე შესაფუთი მასალა ის პროდუქტი რაც იყიდეთ მოცულობით ის შესაფუთი მასალა უფრო მეტია ვიდრე ასე ვთქვათ ნაკედი და კიდევ ერთი თხოვნა მაქვს თუ მიდიხარ გოგოსთან ყვავილის საჩუქრად
ყვავილი წაიღე და არა ცელოფანი, იმიტომ რომ როგორც წესი ცელოფანი. ან ქაღალდი. ხო და ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მარტივი რაღაცა. ქაღალდი ჯობია მაინც. ქაღალდი მაინც ჯობია, მაგრამ ცელოფანს ნუ მიიტან, იმიტომ რომ ცელოფნებში დახვეულია ძალიან ბევრი ყვავილი. სხვაში ყველა ამაზეც არის ყვავილები არ ჩანს ხოლმე შემდეგ. და ამიტომ კარგი იქნება მარტივი რაღაცებს მიმართოთ, შევეცადოთ ნაკლებად ნაკავი დავაგროვოთ. Da, ჩვენ თვითონვე შევეცადოთ რაღაცების გამოყენება ხელმეორედ. ხელმეორედ გამოვიყენოთ ის ნივთი, რომელიც შეიძლება იყოს, შეიძლება სხვა დანიშნულებით, მაგრამ გამოვიყენოთ, ან ვიღაცას მივცეთ, იქნებ მას უფრო გამოადგეს, თუ მე არ ჭირდება. პირდაპირ ნაგავში ნუ გადავაქვს. ფათაშეს დღეს ძლივს დავითახვე ყვავილების გამყიდველი, რომ ცელოფანი არ წამომეღოთ ან. ხო, ნუ ეს იშვიათი რაღაცაა, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ყვავილების გამყიდველების საშინაო პროტესტები, როცა ცელოფანს ახსნევიებ და ძალიან ნერვიულობენ ამაზე, მაგრამ ნუ ფაქტი ერთია, რომ ჩვენ არ უნდა დავაგროვოთ დიდი რაოდენობით პოლიეთილენი გარემოში. ეს ერთი. Და ეს ძალიან მავნეა. ეს მეორე და მე ვერ ვიტყვი რომ თლათ ინფორმაცია აღარ აქვს მოსახლეობის გარკვეული ინფორმაცია ნამდვილად აქვს, იმიტომ რომ თქვენ ცით რომ ბოლო მომენტში ჩატარდა სოფლიო დასუფთავების დღეები, ამიტომაც ცოტა შეგუშალა ხელი და სულ 30 მუნიციპალიტეტის მონაცემები მაგჯერჯერობით 25000 კაცი გამოვიდა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ანუ ეს ისდება. Da, ეს რაოდენობა მოსახლეობის, რომელიც იღებს მონაწილეობას აქციებში, იმიტომ რომ კი არა რომ აქცია ძალიან მნიშვნელოვანია. აქცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუმცა მე ერთ რაღაცას დავამატებდი, რომ მაგალითად ჩემ სოფელში ზაფხულში როცა მე ჩავედი, ესე თქვეს რომ თუმცა პოლიეთილი ამდა დააგდო, იმიტომ რომ არ იხწნება, მაგრამ წვავენ. ეს ცალკე პრობლემა არის შემდეგ. დიახ. იმიტომ რომ ნაგავი არ გადის. ნაგავი რო გადიოდეს ის იმასაც არ. და რა პრობლემა არის ამაზეც რომ მოსახლეობამ უფრო გათვითნობილებული იყოს, რატომ არის დაწვა ცალკე პრობლემა? კი ბატონო, სხვაში ამ მაგალითის მოყვანას ვაპირებდი. მე ერთვისება მაქვს სხვაში ჟურნალისტების ნაცვლს უყურს, მაგრამ დასრულებული თქვენ არ გიყვარებათ. ზარმაც ჟურნალისტები არსებობენ, რომლებსაც უყურთ, როცა უყურთ ჩემი რესპონდენტობა ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის იმიტომ რომ კითხვები არ მჭirdება ხოლმე და კარგია რომ ეხლა დინო არის აქ და არ მაცალა რომ მარტო მე მელაბარაკა, თორემ კითხვის გარეშე ვაპირებდი ამ ისტორიის მოყოლას. პირად მაგალითთან გამომდარე მათ შორის. ორჯერ მქონდა ესეთ შემთხვევა, საერთოდ რატო არ ვარგა, ამას ვიტყვი და შემდეგ მაგალითებს მოგიყვანთ. არ ვარგა იმიტომ, დაწვა პოლიეთილენის პირველი რიგში პლასმასის ბოთლების, საერთოდ დარჩენების, მაგრამ განსაკუთრებით აი ამ პოლიმერული მასალების. იმიტომ რომ, როგორც უკვე თქვით, მათი წვის შედეგად ჰაერში გამოიფრქვება სხვადასხვა მავნე ნივთიერებები, მათ შორის დიოქსინები და სხვა მდგრადი ორგანული დაამიძრებლები, რომელიც კიბოს და ბევრ სხვა დაავადებას იწვევენ და იწვევენ დიდი ხნის განმავლობაში. და იმიტომაც ვქვით, რადი ორგანული დაამიძრებლები, იმიტომ რომ ისინი გადადიან სხვადასხვა ელემენტში ეკოსისტემის, დაწყებული ასე თქვა გარემოს ასე თქვა არასოცხალი ბუნების ნაწილებიდან, ელემენტებიდან, ნიადაგიდან, წყლიდან, შემდეგ უკვე მაგალითად მცენარეულობაში, მცენარეულობიდან უკვე ცხოველებში, რომელიც მას მიიღებენ, ადამიანში და ასე შემდეგ. ამ ჯაჭვში ბრუნავენ დიდი ხნის განმავლობაში და დიდი ხნის განმავლობაში უქმნიან საფრთხეს დაავადებებისა ადამიანს. იგივე შეიძლება ითქვას ფოთლებს. ფოთლები ოღონდ სოფლებში ნაკლებად, განსაკუთრებით ქალაქებში და იგივე გზის პირას, ტრასის პირას ფოთლები არ შეიძლება არაფერთ იქნას დამწვარი. იმიტომ რომ ფოთოლი არის ის ნაწილი მცენარის, რომელიც ყველაზე მეტ რაოდენობას, როგორც ეს მცენარეების უმრავლეს სახეობაში, სწორედ ფოთოლში გროვდება უმეტესობა მავნე ნივთიერებებისა, ტყვია იქნება თუ სხვა ძვირი მეტალები და არა მარტო ძვირი მეტალები, ძვირი ელექტრონები გადადის საბოლოო ჯამში ფოთოლში. კარგია და ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია გამწვანებული ტერიტორიების, ბაღების, პარკების, სკვერების გარდა იმისა, რომ ლამაზია და ესთეტიურია, სწორედ ეს არის, რომ ისინი წარმოადგენენ ფარს ჩვენთვის აი ამ ძალიან დამინჯრებული საწვავის გამონაბოლქვით გაჯერებულ გარემოში და ნაწილს მაინც გვაშორებენ და გვიცავენ ამ ნაწილისაგან დაახლოებით 70%-მდე შანთქავს სხვათაშორის საკმარისი რაოდენობის თუ არის გამწვანებული ტერიტორიები და ბაღები გამონაბოლქვის ქვისა, მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი ამ გამონაბოლქვს არ შანთქავენ ბოლომდე, ანუ ისინი აგროვებენ ფოთლში და უკეთეს შემთხვევაში როცა ვარჩში და მერკაში, მაგრამ ძირითადად ნაწილი ფოთლში გროვდება და ფოთლის დაწვა ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ ეს ყველაფერი ერთიანად უკვე დაგროვილი კონცენტრირებული სახით გადმოდის ჰაერში და იქ ადგილზე ვინც არის ან ახლომახლოს სერიოზულ ზიანს იღებს. ამიტომ ყოველას გთხოვთ და მოგიწოდებთ კიდევაც საკუთარ თავს, ნუ მოიწამლავთ, ნუ დაწვათ პლასმას, ნუ დაწვათ ფოთლებს და ამგვარი მაგალითები უნდა. მაშინ არ გადაყარო, არ დაწვა, რა უნდა ქნას ხახმასაც. სოფოში სანამ გაიტანენ, სოფოში სანამ გაიტანენ ბოდიში, აჯობებს იყო ეს პრაქტიკა სხვაში ჩემ ბავშვობაში, მენაც მყავს სოფოში, მე საფრთხე ჩემი სოფელი არ მაქვს, დიდი ხნის ამოსულები არიან თბილისში დავიბადე ამიტომ და ნაცნობთ რომ ჩავდიოდეთ მარხავდნენ. ჯობია, არ არის იდეალური, მაგრამ ნაგვის 54 არ დაიზაროთ და სანამ თქვენ ქალაქამდე ამ კანონის ამოქმედება მოახცევს და იმედია ამოქმედება რეალურად, მაგამდე დამარხეთ მით უმეტეს პოლიეთილენის პარკები, ბოთლები და ფოთლები მათ შორის.
Zalen gândlebuli calbatoni, dar s-a spus că beurii camcri doi zalen gândlebuli la mravali, umalis gândlebuli dar s-au săcat toți de beurii îi mi-au găsit de vas, scola sărge chemat, ați xal să gândim că da argeți când beurii mi-au arătat magram. Am calbatoni s gând gămi cu ei, dar om man își spăt șeit xal, dar om rocul ați sudi eu, dar sau da gău cu ei, dar am dat și de așa, nu informații gândlebu bari, mai înscar cu ulei mi-ar tulip. Da, erti câte o serioză de complet care am omi vida, emis gămurom, dar bine să acutare pânjrici, sau da în rău nobit, croas potle visează zalen. Groas, dar o să mă sade, se gimet cu urcieru, arde, etc., zale, neschine, da, și o să pot fi zunat, uite, nu s-a văzut, am și cam de mi-a uitat, am tu zale, ghidat, s-a putut, am zis, mă s-a văzut, mă uitat, le-a trecut, mi-a uitat, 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 Tajarim deba, în primul rând, tu cada gris nagos, da gris adat sararis sajiro, oglet. Es anonimul standard în șeva cala și rocoțam vobent, sa ministroși, ramdeinat gamoizov, simesrom adamiani, martel pasohus keplopit moekit deba, am temas da. Misi roli gaizer deba bune bași. Sajar mi sancție bude să țarsebobs, ubrat misi administrativă bolom de arhteba. Da, modieti trebuie. Mă absolut rot, mă vesel, mă pe imasor, mă ras premier, mă ganat schadaro, unda, da, ajar, mă cat srizom, mă picava tarot. Deci, un conda sau bari, am să ne dacă o șerp, care mi-a dat seama, mi-a stoșit, deci un tritro, chiar unda aici, ios, ubralot, ca de sahate, arsepops. Ubralot, realot, unda e coșemat sohebel. Anu, kvela, unda, agos pasohi. Kvela, ca nurcevlat. Maxim Troași este în șaps. Swashim Troași este dar ce pe aici se vise lucruri țari dres, ar se vopses dres administrațiul codexii, da, tuaric neba, mogăbă de tuaric neba, teritorie, da, bindurăbul teritorie, me patrone, da, ce are neba, e neba situația e cheve. Într-o samțu harote sesia. Me ore momenti, romeli țari campania, dați că politici, în țara mă uiți că te-a halcat domnul Gucma, fi găbdit surateps, e reben surateps, mă canebis romeli țări în nagos. Ძალიან კარგი იქნება თუ პატრული ამას მიაქცევს ხურად. Ინდივიდუალური სანქციებიც არსებობს აბსოლუტურად. კი, არსებობს კანონში. Უბრალოდ პატრულმა უნდა გაამკაცროს აი მანქანიდან გადაგდებული ნარჩენის მიმართ კმენტება და თვითონაც არ უნდა ყრიდეს. Mă rog, să mă ajut să-ți perioadă, m-am cândit cigaretis, când te-ai hotlarian, ceri mai cu. Da, medios. Imitorul tu, hotas, eticolo, cigaretis, când te-ai văzut, ok, tu, ca nașii, hotas, tolariani, ceri mai cerse. Ok, magram, e mai instal ce bice mai zăda, uite, ceri mai bicargia, nu-i șolovane, magram, magram, ce să vă mizi, cargi, sacțielis, hlășem trobi, sa informație campanie, ca ci rua, da, e pentru ca ci rua, nu sa pare să urne bine, containere, romicos, containere. Nu să acum arăsim mereu pro adulat și mușeau de sistemă, dar ueri mușeau, spate și ueri, sigur, de hai să spui, spiro, și mem guniarom, sorry de trei smize zi, cu imitorom, el albat pe uri complexe, mohta, mohta, la kebis, da, am, se nahul, sam sa cu resna, nici sper pormia ne pșori, si mi se nia dacă zerom, ali horna, atcum unde zare, ga marșle, barum, mai nemeți arcei do gibește, ar cada, ar zis, mi-a se arbuc, ma gram, pe uri, amit, imar trebuie de taus. Ca să gabi, didi ma zloba, ma zloba, mi se atis romi, ca uci, oni sunt mari, și ca să ne uci, oni ca de ce mi se umre, oni ca albat, oni nu ci hobace, sunt tam od zreau, bistane, tam și domar de bat, oni lașa, ci harte, și uli, grim, pisis, harte, și te-ci, gupis, hem zvaneli. Მოგეხსენებათ, ჩვენი დღევანდელი თემა იყო ერთ-ერთი გარემოს დაცვითი საკითხი, ნარჩენების შესახებ, გარემოზე ზრუნვა, არამარტო ხელისუფლების, არამედ ადამიანების, ანუ ერთობლივი ურთიერთობით უნდა მოხდეს, რადგან მნიშვნელოვანია ყველა ჩვენთაგანისთვის. Მე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათს პირველ საათზე ჩვენისევ შევხვდებით ერთმანეთს. Დარჩი ჩვენს რადიო ტალღაზე 103-ზე. გარემო სადაც ცხოვრობთ.
ვსუნთქავთ. მოძრაობთ. დავიცვათ, რათა ვიღოთ დაცულნი. ყოველ ხუთშაბათს 13 საათზე. ეკომედია სოფო ძიგუასთან ერთად.